სურათი მეოთხე. პოლიტიკასთან რა? პოლიტიკასთან იმდენი პოლიტიკოსი ვარ რომ მეშნია კიდე პოლიტიკოსების გას. პოლიტიკო რა ამბავია, რა ამ პოლიტიკოსია გას. ეს ხო იცი უსახმრო მამის. საქმე რო არა კაც რა მე გააკეთოს აი ჩექმა მე ჩექმე კაცი რო ჩექმას შეკერავს ამ პურსაც ხო პოლიტიკისათვის ძალი არა ძალი ბატონო აი რომ მოიწეს საქმე რა ხმიდის პოლიტიკაში და ხდება უდიდესი პოლიტიკოსი იმდენი პოლიტიკოსი ხავს ბატონო იმდენი პოლიტიკოსი რა ეს ხალხი ამდენი რო საქართველოსში რაც პოლიტიკით დაინტერესებული ხალხი და პოლიტიკოსები არიან ჩვენ რო ყამინ მიწებს გავიდეთ რასო რა მოსავალი გვექნება კაცო ჩვენ რო მოვთოხლო თვითონ რო ხუთი ბარი დაარტყას რას დაბარობო კაც არა იქნება პოლიტიკა იოლია დაშდა არა ასე კი არა ასე არა ისე კი არა ასე ასე კაცო ერთი კაცი წვეტავს მერე ყველაფერს ასე კი არა ასე და გათავდა მორჩა ნათამაშები მაქვს სტალინი გიტლერ ლუდოვიკო მე კიდე მაქვს და მეფე რიჩარდი ლირი მეფეების უყურა ელა ჩემს და პოლიტიკოსი ვინარი არ ყურე ბატონო როგორი პოლიტიკოსი იყო კაცო გაქნილი და მეუნე მე რო პოლიტიკო მე უნდა ვიყო პოლიტიკოსი კაცო